გამარჯობა. ეს გადაცემა უცხოსუნელია, მე მისწამყვანი ალეკო თხილაიშვილი ვარ. ვაგრძელებთ მე-13 სეზონს, ისევ ქედა, ისევ აჭარისწყლის სანაპირო და დღეს ვამზადებ ძალიან მარტივ, მაგრამ ამავდროულად უგემრიელეს კერძს. ეს იქნება სოკო ნაღებში ქათმის ფილეთი. ინგრედიენტებს რაც შეეხება თანდათან აგიხსნით ყველაფერს, მაგრამ ორი ძირითადი უკვე მიხვდებოდით ალბათ, რომ ეს არის ქათმის ფილე და სოკო. დაგჭირდება ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ შებოლილი ძეხვი ან სერველადი ან ამებს გავსი, რომელსაც არა მძაფრი, მაგრამ სასიამოვნო შებოლილის გემო და არომატები აქვს. მოკლედ, ყველი დაგჭირდება, კარაკი დაგჭირდება, ნიორი დაგჭირდება, დოგვი, ფორთოხალი და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველაფერს თანმიმდევრობით ეტაპობრივად აგიხსნით. ქათმის ფილე უნდა ავიღოთ და შეძლებს და გვარად, აი როგორც თქვენ ქსიამოვნებთ იმ ზომის ნაჭრებად დაჭერით. შეგიძლიათ თხელ ნაჭრებად დაჭრათ, შეგიძლიათ აი ნაგეციივით სქელ და მოკლე ნაჭრებად დაჭრათ, მაგრამ მე გირჩევთ რომ ამ კერძის მომზადებისთვის გამოიყენოთ შემდეგი ტექნოლოგია, ანუ დავჭრათ თხლად და წვრილ ჩხირებად. ხორცით ვიწყებთ იმიტომ რომ ხორცი გვინდა რომ ერთი ნახევარი საათით 20 წუთით მაინც რომ დავამარინადოთ, ამინდი გვიწყობს ხელს. Ну, ту არ გავითვალისწინებთ იმას, რომ ისევ ქარიქრის აქ. პრინციპში დინარის პირა სასიამოვნოა ქარი როქრის, მაგრამ აპრილის ბოლოს არა. კარგია აგვისტოში. ადგილს რაც შეეხება, გითხარით უკვე, რომ ისევ ქედაში ვართ. მიყვარს ეს ადგილი, იმიტომ რომ სიმშვიდეა გზიდან მოშორებით არის და რაღაცა ჩაფლულია ამ სიმწვანეში დინარის პირას ეს ადგილი და რაღაცა ძალიან სიამოვნებს აქ ამოსვლა და აქ საჭვლის მომზადება და მასპინძლობა. მასპინძლობ ვის? თქვენ გმასპინძლობთ, მეგობრებო, თქვენთვის ვაკეთებ ამ ყველაფერს და როდესაც ვგებულობ რომ ჩემს მიერ მომზადებული კერძები მოგიმზადებიათ თქვენს, სიამაყით ვივსები და გული სითფოთი და სიყვარულით მევსება. რაღაცა როგორ გამომივიდა ისინი თქვამი 50-იანი წლების საქართველოში გამომცხადებლები რო იყვნენ. ჩვენმა კოლმეურნეებმა ხუთწლედის გეგმა წარმატებით შეასრულეს და ლენინის ორდენოსანი გარდამავალი დროშა წელსაც ჩვენია. მოკლედ, გადავიდეთ ახლა დამარინადებაზე. დაგჭირდება მდოგვი, ერთი ჩაის კოვზი. Ну, ცოტა მეტი შეიძლება. ესე. საკმარისია. დავაწუროთ. ერთი პორტოხალი. და მარილი. ოღონდ მარილი ბევრი არ გვინდა და კარგად აურიოთ ეს ყველაფერი. დოგვი რომელიც გამოვიყენე ხა მე, შეკმაზული დოგვია, რომელშიც ნიორი არის და ოხრახუში. ძალიან დიდარ და ამავდროულად სასიამოვნო გემო შეძენს ჩვენს კერძს. შეგვიძლია ხა ეს გადავდოთ დაახლოებით 9:00 საათით, ამასობაში ჩვენ უკვე შეუდგებით სოკოს დაჭრას და გადავალთ უშუალოდ პროცესზე. მაშ ასე სოკო. სოკოს არ უნდა გადაყოლა და გადასიპტილება, აი ესე 4-ად გავყოთ და სავსები საკმარისია. არ გვინდა წვრილად დაჭრა და რო იკარგება და რო ვერ პოულოთ სად არის სოკო კერჩი. აი ეს 4-ად დავყოთ და არ უნდა ამას ბევრი ამბავთ. თუ მაინც და მაინც დავჭრათ, ზოგი წვრილად დავჭრათ. კი ბატონო, ასე შეიძლება. ასე ბატონო. ძალიან მიყვარს სოკო და ნაღებს და ერთად, ну, ეს არის რავი, ალბათ ჩემი უსაყვარლესი კოლაბორაცია ორი პროდუქტის. თან ამ ყველაფერს მე ზემოდან რო კარგი ყველი მოეხება და მოეფუნჩება, საოცრება იქნება. მოკლედ, დარწმუნებული ვარ, რომ კერძი დღეს გვექნება ფანტასტიკური, ფანტასტიკური. ფანტასტიკური არ არის სწორი, არის სწორი ფანტასტიკური, იმიტომ რომ სიტყვა ხო ფანტასტიკა, შესაბამისად სიტყვა ფანტასტიურიც არ არის. ესეც სოკოს დაჭრა მოვრჩით. წავედით ახლა შეუფუცხუნოთ ცეცხლს და შეუდგეთ ამ ყველაფრის მზადებას. ასე. აი ეს კარგად გახურებულ ტაფაზე ჯერ არც კარაკი, არც ზეთი, არაფერი არ უნდა სოკოს, კარგად უნდა გაცხელდეს ტაფა და უნდა ჩავყაროთ მშრალ ტაფაში
სოკო. სოკო გამოუშვეს თავის წვენს. როდესაც ეს წვენი ამოშრება, აი მაშინ შეგვიძლია უკვე დაუმატოთ ცხიმი. ისეთ შეგიძლიათ გააკეთოთ, მაგრამ მასე გამოდის რაღაცა მოშუშული გამოდის სოკო და ის რაღაცა მობრაწულები არ ექნება და გემო შესაბამისად ისეთ ინტენსიური არ ექნება როგორც ამ შემთხვევაში. ეს რაოდენობა სოკოს იმ შეგაჩინებს, სოკო მოცულობაში მოიკლებს დაახლოებით 40% მეტს. დავაცადოთ ახლა რომ დაიწყოს კაცად კუცი სოკომ და თავის წვენის გამოშვება. აი ეს არის ის შიშინი, რომელზეც ვლაპარაკობდი და ნახე რამდენი სითხე გამოუშვა. ახლა თანდათან ეს წვენს სითხეს გამოუშვეს ბოლომდე, ამოშრება და შემდეგ უკვე დავუმატოთ караკი. დაახლოებით 50 გრამი караკი. დავუმატოთ ცოტა სვანური მარილი. ახლა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ მაშინ ეს ის სოკო და ნაგები არ იქნება და ასე შემდეგ და ნაგების გემო შეიჭმება და დაიკარგება. არაფერი ბატონო, ასეთი არ მოხდება. სოკო იქნება უფრო ინტენსიური გემოთი და საბოლოო ჯამში კერძი გამოვა კარგი. ნაგებს რაც შეეხება 33%-იანი ნაგებია და ეს დაუშვათ ბოლონ. და ეხლა სანამ დუღილი დაიწყო ნაგებმა, ჩავალაგოთ ხორცი. აი ეხლა წარმოიდგინეთ მეგობრებო, ამ ნაგებში უნდა შეიძლება ითქვას მოიხარშოს ქათმის ხორცი. მანამდე მე ხარ თლად დავჭრი ნიორს, რომელსაც ზემოდან მოვაყრი და მოვახეხავ ყველს. მოკლედ ნიორი. სულ ესა იმნივრის რაოდენობა, რაც მიმაჩნია სწორად ამ კერძისთვის. ერთი ძალიან ისეთი ჩემთვის მნიშვნელოვანი მომენტი, ну დანარჩენ თქვენზეა დამოკიდებული. ფორთოხლის ცედრა გააცოცხლებს ესე სასიამოვნო ციტრუსის არომატს შეძენს საბოლოო ჯამში ჩვენს კერძს. ეხადგება მნიშვნელოვანი მომენტი, რომ უნდა მივაქციოთ კარგად ყურადღება ცეცხს, რომ ძალიან მაღალი ტემპერატურა არ კონდეს. საშუალო თუ ვატყობთ, რომ ტემპერატურა მაღალია, შეგვიძლია რამოდენიმე წუთით გადმოუდგათ, ისევ დავაბრუნოთ ცეცხზე. თითქმის მზად არის ჩვენი კერძი. ის გადაგვჩენია, რომ მოვაყაროთ ზემოდან ყველი. ყველს რაც შეეხება, მე ვიყენებ ჩედარს, რომ აი ნაგების გემო უფრო ინტენსიური გახადოს და თან თავისი გემოებიც კარგად დაუმატოს. აბა! სოკო მიყურებს ახლა და ქათამი აქიდან და ყვირის გაგიჟებული, რომ რას გვიკეთებ? ეს რა არისო? ეს ყველი რა უბედურებაო და რო გადაეხვივნენ ახლა ერთმანეთს, იმიტომ რომ შეწენდა ეს ყველაფერი და ერთგვაროვანი მასა ხდება, გაგიჟნეს სიხარულისგან. ზუსტად 3 4 7 8 წუთი აქიდან თქვენ აირჩიეთ რამდენი? მე გირჩევთ 5 ან 4-ს. ისე 3-ც ეყოფა. თავარია ყველი გადნეს და კერძის მზად არის. შეგვიძლია ეს უკვე გადმოვდგა ცეცხლიდან. აბა ნახოთ რა გამოგვივიდა. აუ რა მაგარია ბიჭო. აუ როგორია იცი? თან ძამს უყეა.
თან გემრიელია, თან ეს ფორტოხლის ცედრა რაღაცა სასწაულა რომაც აძლევს და შეიძლება გადავირიო. ვაიმე. აუ რა კაია. კატამის არის ისე რა. ნაღებში მოხარშული. სოკო აძლევს რაღაცა ფანტასტიკურ არომას და ყველი ზემოდან აკვტება. მოკლედ ძალიან მაგარი ამოვიდა. მე ის გადამჩენია, რომ საუკეთესო სურვილებით მომდენო გადაცემაზე დაგემშვიდობოთ მეგობრებო, კარგად ბრძანდებოდეთ.